მოგესალმებით მეგობრებო და განსაკუთრებულად მოგესალმებით ემიგრანტებო. ახლა ჩვენი ხელისუფლების ხედვები უკვე ვიცით. და ხმად წაგვართვა, დაზღვევა წაგვართვა, თუნდაც ჩვენ ვართ მოღალატეები და გამოვივართ ქვეყნიდან, თორემ იქ არის აწყობილი ცხოვრება, სიმშვიდე, სამუშაო ადგილები, ვოლსკი, ქადაგიშვილები, კობახიძეები, გვიმტკიცებენ რომ აყვავებული ეკონომიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და დღეს უკვე მაქვს ინფორმაცია, ამდენი მეგობარი ნამდვილად და ნაცნობი ნამდვილად დავტოვეს საქართველოში. და ადრე გახსოვთ ერთ-ერთმა დეპუტატმა გვარი არც მახსოვს მისი გათქვა რომ აიო ჩვენო კაცო ემიგრანტი რომ მოკვდებაო ფულსო ჩვენ ვიხდითო მათ ჩამოსვენებაშიო ესეც დაგვამადლა აქ ჩანს მათი განწყობა თუ რა არის და აქ ჩანს რომ ბიუჯეტის ფული თვლიან თავისად ესე ბიუჯეტის ფული თუ გადაგვასვენენ ესე გადაგვასვენენ მაგენმა და ბიუჯეტის ფული თურმე ჩვენი არა ჩვენი შევსებული არა ემიგრანტების შევსებული არა და საერთოდ უკვე არ ვიცი რა გვიყურებენ როგორც ეგდეთ მაქანე ერთი თქვენი დედაცვატირეთ და აგზავნეთ ფულები ესაა თქვენი მოვალეობა ესაა თქვენი ფუნქცია რა ვიცი და თან ტრაბახობენ ეკონომიკის წისვლით და არა და ამ ეკონომიკას რო სული უდგას ეს არის ემიგრანტების დამსახურება აბსოლუტურად ამ წუთას მაგ ქვეყანაში არანაირი ინვესტიცია არ შემოდის არავითარი ეკონომიური ძვრები არ არის არაფერი არ შენდება არაფერი არ კეთდება და მხოლოდ ემიგრანტების გადარიცხული ფულით სუნთქავს თუ რამე მაღაზია მუშაობს სასუსათო იქნება ეგი ტანსაცმლის იქნება თუ ნების საბანკო სისტემა იქნება თუ რაც იქნება აბსოლუტურად 90-80% მაინც მუშაობს ემიგრანტების გადარიცხული ფულით და თან არ გვაგდებენ არაფრად ჩვენი თუ დგათ სული ჩვენი დღებულობენ ხელფასებს ჩვენი დაგულაობენ და ჩვენ არ გვაგდებენ არაფერს. ავი ახლა ჩემთვის ეს ძალიან მძიმე სათქმელია. მე ვიცი რა არის ემიგრაცია და იმიტომ რომ მე თვითონ 4 წელი ემიგრანტი ვარ. მე ვიცი თუ რას ნიშნავს ემიგრაცია, რა შრომა უწევს ემიგრაციას, რა ღირსების შელახვა უნდა, რა პირობებში უწევს ცხოვრება. ან რამეს თუ მიაღწიენ რა წვალებით, რა შრომით უწევთ 4 და 5 წლის მერე რაღაცის მიღწევა. ეს მე ჩემი თვალით მოგნახული და ეს ჩემზე მაგ გამოცილი და ვიცი იმ ემიგრანტების გულისწუხილი რომლებიც წამოსული არიან ემიგრაციაში რომ იშოვონ 2 კაპიკი რათა იქ შვილს ინსტიტუტში ასწავლონ რომ შვილს უმგუნარლონ რომ ძმას გადაარჩინონ რომ ბანკის ვალები გაისტუმრონ და ასე შემდეგ რა მათთვის ახლა ამის მოსმენა არის ალბათ მიუღებელი და შეიძლება ქოქოლაც დავისახულო მაგრამ თუ გვინდა რომ სული არ გაგზრეს ამ ემიგრაციაში თუ გვინდა რომ ასე თუ ისე ხელისუფლება ანგარიში გაგვიწიოს და რაღაცად ჩაგვაგდოს და არ მოგვექცეს ისე როგორაც გვექცევა მაშინ ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გამოვაჩინოთ ფხა როგორც გამოვაჩინეთ ეს არჩევნების დღეს როცა ხელისუფლება მხოლოდ 13% წაიღო და 87% აიღო ოპოზიციამ. ისევ ერთხელ ასე უნდა გამოვაჩინოთ, რამდენად შესასრულებელია. ახლა ეს არის ძნელი სათქმელი. ალბათ ყველა ვერ შეასრულებს, თუნდაც მონდომებული იყოს, იმიტომ რომ ავანტყოფ დედას ფულს აუცილებლად გაუგზავნის, მაგრამ რაღაცნაირად უნდა დავიწყოთ ზრუნა და ფიქრი იმაზე, რომ აი ერთი თვის განმავლობაში მაინც, რაღაცნაირად ან 2 კვირის განმავლობაში გამოვაცხადოთ, რომ ემიგრანტები არ ვაგზავნით ფულს. მე ვიცი, რომ ეს არის ძნელი შესასრულებელი და ვიცი, რომ ბევრი მომაყოლებს ახლა ქოქოლას. მაგრამ ჩვენი ღირსება გაგვაჩნია და ჩვენი თავი უნდა დავიფასოთ. ჩვენ უნდა დაუმტკიცოთ ხელისუფლებას, რომ ჩვენ გადავარჩინეთ იქ ქვეყანა ეკონომიურად და ჩვენზე ამ წუთას კიდევ დამოკიდებული ეკონომიურად. მანამ ამას არ დავანახებთ,
მანამ ასე უდიერად მოგვექცევიან. რა ვიცი, მე ვთქვი, აზრი, ვიფიქროთ, ვიმჟელოთ და ისე მივიღოთ გადაწყვეტილება. ვისაც შეგვიძლია და არ ჩამეგვენგრევა, მანდამაინც აქ არის, ათასობით რო ვიყოთ, აუცილებლად დაისახება საქართველოში მიმდინარე პროცესებზე. ჩვენი არ გადარიცხვა. მადლობთ ყურადღებისათვის.